საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის ოფიციალური ვიზიტი შეერთებულ შტატებში ვაშინგტონის ღირსშესანიშნაობების, მათ შორის ჯორჯ ვაშინგტონის სახლ-მუზეუმის დათვალიერებით დაიწყო. მიმომხილველები აღნიშნავენ, რომ მაკრონი საფრანგეთის პრეზიდენტთა შორის გამონაკლის წარმოადგენს. ის ინგლისურად ლაპარაკობს და თარჯიმანი არ სჭირდება. ექსკურსიის შემდეგ მაკრონმა და დონალდ ტრამპმა თეთრი სახლის წინ მდელოზე ამერიკის და საფრანგეთის მეგობრობის ნიშნად მუხა დარგეს. ამის შემდეგ მაკრონის სამდღიანი ვიზიტის ოფიციალური ნაწილი იწყება.